ბატონო ამირან, სურათი რომელიც ჩვენ გვაქვს და მოცემულობა დღეს, ეს რა თქმა უნდა არის ძიმე, მაგრამ ამ სჭირდება თანმიმდევრული ნაბიჯები. დღევანდელი ხელისუფლების პირობებში თუ ხედავთ რესურსს, რომ დიალოგი გაგრძელდეს და გადაიდგას ნაბიჯები წარმატებისკენ ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ. რა კეთდება იმისთვის, რომ თავიდან იქნეს აცილებული, მაგალითად ბატონი მამუკაც ამბობდა და მეც ვეთანხმები, რომ ჩვენ გამძაფრებული გვაქვს ტერიტორიების დაცვის ნაწილში, ხო, ინსტინქტი, იმიტომ რომ ვიცით რაც გვჭირს და საოკუპაციო ხაზთან, რა თქმა უნდა მივიდნენ ადამიანები და იქაც უნდა მივიდნენ, როდესაც ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას ფიქრობენ, რომ შესაძლოა დაიმუქროს რაღაც ტერიტორიას, თუნდაც 11 მიწას საფრთხე, ხო? მაგრამ ამის პარალელურად არის დიალოგი, მოლაპარაკება. ამის რესურსი და მზაობა დღეს ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური განცხადებები კეთდება და ჩვენ გვესმის ყოველდღიურ რეჟიმში, რომ დავსხედით, კიდევ დავსხდებით და გაგრძელდება ეს მოლაპარაკებები. რესურსი, რა თქმა უნდა, არის როგორც მომბრძანა და დიალოგის და სტრატეგიული პარტნიორობის გაგრძელებას ალტერნატივა სამეზობლოში და კავკასიაში საერთოდ არ გააჩნია და ჩვენ ის ადგილი, როლი, რომელიც ჰქონდა კავკასიაში მუდმივად, ის ყოველთვის უნდა შევინარჩუნოთ და შევეცადოთ უნდა მაქსიმალურად, რომ ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებთან მიუხედავად იმ დაძაბული ურთიერთობებისა, რაც ჩვენ სამეზობლოში არსებობს, ჩვენ ყველასთან ვინარჩუნებთ გარდა რუსეთისა ნორმალურ, სტაბილურ ურთიერთობებს. თუმცა აზერბაიჯანს გამოვკვეთავდით მაინც ჩვენი აი ამ ათეული წლების განმავლობაში ტრადიციული პარტნიორობიდან გამომდინარე. ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის ერთობა განსაკუთრებით საგარეო საკითხებში, ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებში. ეს იქნება დეოკუპაცია, უბრალოდ საგარეო ჯერ საშინაოთი დავიწყებ. ეს იქნება პირველ რიგში დეოკუპაცია და მეორე, რა თქმა უნდა, ასეთი მწვავე საკითხების გადაწყვეტა. არ შეიძლება იმ რეჟიმში, აი რა რეჟიმსაც ჩვენ ახლა თვალი ვადევნებთ მთელი ამ მაისის თვის განმავლობაში, ამ რეჟიმში არ შეიძლება წარმოუდგენელია წარმატების მიღწევა. და როცა ვსაუბრობთ მესამე ძალაზე თუ მეოთხე ძალაზე, ისინი ხომ ჩვენთან აკვირდებიან ამ პროცესებს. რომ ნებისმიერი შემოგდებული რაღაც თემა როგორ რეაგირება, როგორ აისახება ჩვენ შიდა პოლიტიკურ ზოგად კონტექსტში ამბობ შემოგდებულ თემას, მაგრამ აი კონკრეტულად ეს საკითხი არა, მე ზოგადად ვამბობ, რა თქმა უნდა, ჩავიდეთ. რატომ არ შეიძლება, რა შედეგი შეიძლება მოხვდეს ამას? შედეგებამდე ვიტყვი, რამდენიმე აქცენტს გავაკეთებ. კეთება საკმაოდ არ მინდა უტიფარი უწოდოსით, მაგრამ არაკეთილ ინდისიერი განცხადებები პრეზიდენტის ინიციატივასთან დაკავშირებით, რაც გაჟღერდა ბაქოში და თითქოს აი ამას მოყვა ეს ყველაფერი. აბსურდია აბსოლუტურად. ჩვენ ხომ მთელი ამ ათეული წლების განმავლობაში თვალს ვადევნებთ, რომ აი ამ ტაძრების და მთლიანად კომპლექსის ხან გახსნა ხდება, ხან დაკეტვა ხდება აზერბაიჯანული მხარის მიერ და ეს არ არის პირველი. და იგივე თქვენ 2012 წელი როცა ახსენეთ, რატომ გაკეთა ის განცხადებები და რატომ იყო ის აჟიოტაჟი. მაშინაც ზუსტად გიორგობის წინ თუ არ ვცდები, ისევ ჩაკეტა აზერბაიჯანმა დაშვება ჩვენი მომლოცველებისთვის და მაშინაც ატყდა საზოგადოებაში იყო საკმაოდ სერიოზული გამოხმაურება, მაშინაც იყო იქ ხალხი ჩასული და აი ამ პროცესებს მოყვა ის განცხადებები, რომელზეც სხვა განცხადებებიც გაკეთა უამრავ. და ერთი და იგივე ადამიანები მაშინ ამბობდნენ ერთ, დღეს ამბობენ აბსოლუტურად განსხვავებულ განცხადებებს აკეთებენ. რაც შეეხება პრეზიდენტის განცხადებას, რა ნახეს იქ გაუგებარი პრესკონფერენციის დროს ორი კოლეგა საუბრობს როგორც წესი იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაზეც ისაუბრეს და პრეზიდენტმა გააჟღერა, რომ ორ სტრატეგიულ პარტნიორ სახელმწიფოს შორის, ორ მეგობარ სახელმწიფოს შორის საზღვრები უნდა იყოს მოწესრიგებული. აი ეს არის. სალომე ზურაბიშვილის მიმართ, პრეზიდენტის მიმართ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ჰქონდეს თავისი პოზიცია. ზოგი ამორჩეველია მისი, ზოგი არ არის, ზოგი იყო ამორჩეველი და შეიძლება შემდეგ შეეცვალოს პოზიცია, მაგრამ ამ განცხადებაში რა ნახეს განსაკუთრებული. არ უნდა დააყენოს, მე უნდა დავაყენო საზღვრების საკითხზე.
საკითხი თუ პრეზიდენტმა უნდა დააყენოს, როცა თავის კოლეგას ხვდება. რა იყო აქ აბსურდული, ვერ გავიგე და რა იყო აქ განსაცვიფრებელი. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ახლა ამ სიღრმეში მე არ შევალ დრო, ვიცი, ძალიან ცოტა გვაქვს ყველას, მაგრამ შემდეგ მოყვა განვითარდა რაღაც პროცესები და განმეორდა ის, რაც განმეორდა, ამას თავის მიზეზები აქვს და ჩვენ ეთერში შემოსვლამდე საუბრობდით, რატომ ხდება ეს ყველაფერი. და ის რაც მოხდა ვიხილეთ. და შემდეგ აი ეს აჟიოტაჟი ყველაფერი რაც დაიწყო, მე არაფერი არ მაქვს მამუკამ სწორად ბრძანა, რა თქმა უნდა საზოგადოებაში უნდა იყოს საკმაოდ საღი რეაქცია და ეს რეაქცია დავინახეთ და მადლობას უხდი ყველას ვინც იყო იქ ჩასული, რომ დღეს მშვიდობიანად ლამაზად ჩაატარეს ეს ღონისძიება, მაგრამ რაც მანამდე იყო პათოსი და რაღაც წაქეზება, რომ ჩვენ ჩავალთ იქ დავანახებთ, რა უნდა დაანახო, როგორ შეიძლება საზღვარზე ერთი ნაბიჯის გადადგმა, ან იქედან რომ ხალხი მოვიდეს, მათ შორის რაიმე პროვოკაციები და შეხლა-შემოხლა, ან ლანძღვა, ან რაიმე. ეს კატეგორიულად მიუღებელია. როგორც ჩვენ თვლით აქედან თავს სახელმწიფოდ, ისე არის იქედან სახელმწიფო. გამიგეთ და რთულია, მოკლედ ძალიან ცოტა დრო გვაქვს ჩვენ სასაუბრო და ყველაფერი გავშალოთ, მაგრამ დაუბრუნდებით თქვენს იმას, რომ რესურსი არსებობს და ჩანს განწყობა ორთავე მხრიდან იმისკენ, რომ ეს საკითხი და ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს ისე, რომ ორთავე სახელმწიფო იყოს კმაყოფილი და ორთავე სახელმწიფოს ღირსებას და თავმოყარეობა იყოს შენარჩუნებული. როგორ გადაწყდება ეს, ხომ? მე გეტყვით ცალსახად. ზეწოლის ქვეშ არც ქართული მხარე დათმობს, იქედან თუ იქნება საზოგადოებრივი ზეწოლა და რაღაც მასობრივი გამოსვლები და არც იქეთა მხარე დათმობს. მხოლოდ მეგობრულად, მხოლოდ მეგობრული განწყობებით და მხოლოდ დიალოგით. აქ უნდა საკმაოდ სერიოზულად იმუშაონ ექსპერტებმა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ეს პროცესი იყო შეჩერებული და დაველოდოთ და ვადროოთ ხელისუფლებას ორთავე მხარეს. ვინაიდან ჩვენ ხა პრეზიდენტის წაღან აღნიშნეთ, რომ ეთერის დაწყებამდე საუბრობდით და ვიცით რა შეიძლება იყოს დაუშვათ ამ საკითხის გააქტიურების მიზეზი დღესო, ხო? რატომ დღეს მაგალითად, რატომ წამოიწია ამ თემამ ისევ? გააქვთ ამაზე კონკრეტული პასუხი? მოდით ძალიან სიღრმისეულად ნუშევალთ მიზეზებში. ხო, გარკვეული მიზეზების გამო ბუნებრივია, გარკვეული მიზეზების გამო შესაძლებლობაც არის შესაძლებელი ეს თქვა. თავარი ის უნდა დავინახოთ ჩვენ, რომ პირველი ეს არ არის სიახლე და ამას ჩვენ უყურებთ 10 წლებია და კიდევ გავიმეორებ, რომ ახლა ბატონი ექს-პრეზიდენტი როცა საუბრობს მოვაგვარებო და თან მარტივად და სწრაფად 2012-ში იყო ანალოგიური მძაფრი სიტუაცია და 5 თვე ქონდა ბატონ მიხეილის მოსაგვარებლად ამ პრობლემის ოქტომბრამდე თუ ოქტომბრამდე ჩავთვლით და შემდეგ კიდე პრეზიდენტობას აგრძელებდა 2013 წელს იყო საპრეზიდენტო არჩევნები და ნაბიჯი არ გადადგმულა. ამიტომ პრობლემებს გაანალიზება ხშირად ჭირდება არა ღია სივრცეში, არამედ დახურულ სივრცეებში. ამიტომ არის სხვადასხვა სამსახურების სტრუქტურები ჩვენთან, უსაფრთხოების საბჭო ყალიბდება და ასე შემდეგ. ის რაც მძაფრი საკითხებია, ყველაფერი ღიად ქუჩაში, ეთერში გამოსატანი არ არის. ამაზე შესაბამისმა სტრუქტურებმა, შესაბამისმა თანამდებობის პირებმა უნდა იმუშაონ, ანალიტიკოსებმა გულისხმობ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სამთავრობო სტრუქტურების ანალიტიკოსებს მათ უნდა დადონ ეს რეკომენდაციები, გაანალიზონ უნდა სიღრმისეულად ყველაფერი და კიდევ გავიმეორებ, რომ ემოციებით არ წყდება მსგავსი საკითხები, რადგან ემოციებს მოყვება ხოლმე შემდეგ რაღაც შეურაცხყოფები, ზეწოლა და ასე შემდეგ, ხო, ჩვენ ვანახებთ. მე ვუერთები კიდევ ერთხელ იმას, რომ ეს პათოსი რაც იყო დღეს, ეს უნდა არსებობდეს, ოღონდ ჯანსაღი, ყოველგვარი რაღაცი და პოლიტიკური თუ ვიწრო პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე. ამის გარეშე ჩვენ საერთოდ სხვა საკითხებსაც ვერ გადავწყვიტავთ, თუ არ ვიქნებით ერთიანი. და ეს საზოგადოებამ ძალიან კარგად უნდა შეაფასოს და დაინახოს რა ხდება ჩვენს პოლიტიკურ სივრცეში. ანუ მსგავს, ესე იგი, ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებზე მორგებულ საქმიანობა საზოგადოებაში მოთხოვნა არ უნდა ქონდეს. არის ძალიან მნიშვნელოვანი და როცა დაინახავენ, რომ ამას შესაბამისი რეაქცია აქვს, ანუ სახელმწიფოებრივი
აზროვნება თუ არ ჩამოგვიყალიბდა ყველა ჩვენთაგანს, ხო? და პირველ რიგში იმ ადამიანებს, რომლებიც საჯარო სივრცეში გამოვდივართ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პოლიტიკურ ლიდერებს, სახელმწიფოებრივი მიდგომა არის საკითხები, როცა ყველა დგას ერთ მხარეზე. ყველა ერთ მხარეზე. გამიგეთ? აუცილებლად. ქონდა ასეთი ჩვენ აგვისტოს ომის დროს გაიხსენეთ, როცა პოლიტიკურმა ოპოზიციამ, იმ ხელისუფლების ოპოზიციამ შეწყვიტა პოლიტიკური ბრძოლა და თქვა, რომ ომი დაიწყო, ყველა ერთად ვართ, ომი დამთავრდება, გავაგრძელებთ. არის საკითხები, მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი საკითხები, გავიმეორებთ, დეოკუპაცია, საზღვრების მოწესრიგება, სხვა რუსეთთან ურთიერთობები და ასე შემდეგ, გამოწვევები, საფრთხეები, რაც აგვაქვს ირგვლივ. ამას ყველაფერს ჭირდება ეროვნული თანხმობა და ეროვნული კონსოლიდაცია. ფაქტი არის, რომ ეს ეროვნული თანხმობა ჯერჯერობით არ ჩანს და კეთდება ის განცხადებები, რაც კეთდება, მაგრამ რეპლიკა გნებავთ თქვენ და შემდეგ უკვე მამა ანდრია დაასრულებს ეთერს. ფაქტიურად ბატონ მამამუკა მისაუბრა ამ საკითხებზე და რაც შეეხება კომისიის მუშაობას, იქ ისე არ არის, რომ ჩავიდა კომისია, ნახეს და ამით დამთავრდა. იქ არის კორპოლიოზური მთელი ისტორიული მასალების შესწავლა და მისი საექსპერტო დასკვნები და ასე შემდეგ და ზუსტად აი იმაზე მინდოდა ხაზი რაც გამესვა რაც მამუკამ თქვა რომ ერთია რასაც დასკვნები რასაც დადებს კომისია და მეორე არის სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები, ლიდერებს შორის ურთიერთობები და ხშირად შეიძლება მოხდეს ისედაც რომ კომისიის დასკვნა ერთი იყოს, მაგრამ სახელმწიფოებმა ეს გადაწყვიტოს მეგობრულად და ხვალინდელი დღისთვის. მადლობა.